ალო, ექიმის კაბინეტია? ექიმ უკითხო. როგორ მოვიქცე? რაღაცის დაზუსტება მართლა. Smart Speed MRI ტექნოლოგია გახლავთ კომპანია Philips-ის ხელოვნური ინტელექტის პროგრამა, რომელიც ინტეგრირებულია თანამედროვე 3 ტესლას სიმძლავრის ციფრულ მაგნიტურ-რეზონანსულ ტომოგრამებში. სწორედ ისეთში, როგორითაც საქართველოში აღჭურვილია ქირურგიის ეროვნული ცენტრი. Smart Speed ტექნოლოგიით MRT კვლევას აქვს შემდგომი უპირატესობა. მისი საშუალებით ჩვენ შეგვიძლია კვლევის დრო სამჯერ შევამციროთ, რაც პაციენტისთვის ნიშნავს სამჯერ ნაკლებ გატარებულ დროს აპარატში. ამავდროულად აღნიშნული ტექნოლოგიის საშუალებით ხდება გამოსახულების ხარისხის 80%-ამდე გაუმჯობესება, რაც რადიოლოგს აძლევს მეტ თავდაჯერებულობას დასვას სწორი დიაგნოზი. Smart Speed ტექნოლოგია ინტეგრირებულია თითქმის ყველა მაგნიტურ-რეზონანსულ ტომოგრაფიულ რეჟიმთან. მისი საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გამოსახოთ ნებისმიერი ანატომიური ორგანო. თუმცა განსაკუთრებით უპირატესობა ენიჭება თავის ტვინის და ხერხემლის პათოლოგიების, ასევე მუცლის ღრუს, მცირე მენჯის ღრუს, ძვალსახსროვანი სისტემის და ნებისმიერი ონკოლოგიური დაავადებების დროს.